სათამაშოები არასდროს არ მქონია და მინდა რომ ლამაზი ჩოჯინები მქონდეს. ბარბის ჩოჯინები მინდა და დაბარცხნილი თმები რო ქონდეს, ისე მაგანაირი ჩოჯინა მინდა. თოვლი ძალიან მიყვარს, მაგრამ არ მინდა რომ მოვიდეს, იმიტომ რომ თბილი ტანსაცმელი არ მაქვს. შარშან სკოლაში ბოტასში თოვლი და წყალი შემდიოდა. დედიკო ვერ მყიდულობდა ბათინკებს, რომ ფული არ ქონდა. ჩემ კლასელებს ეცვა ახალი ტანსაცმელი და მე არ მეცვა, ვიყინებოდი სკოლაში. მე ოცნებობ რომ თბილი ტანსაცმელი მქონდეს. კურტკა, ჟაკეტები, შარფლები, ბათინკეები მინდა რომ მქონდეს. შიგნიდან თბილი იყოს, იმიტომ რომ ზამთარში ფეხზე მცივა. საწოლი მინდა რომ მქონდეს, რკინის საწოლი მაქვს და ბეჭები მტკივა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.